გამარჯობა ჩემო მეგობრებო, დღეს მე გასწავლით თუ როგორ უნდა ჩავქცოთ ხმა ბანდიკამში. ამისთვის ჩვენ უნდა გადავიდეთ აი ამ ვიდეოში. უნდა მივცეთ settings. და აქ setting-ებში შემდეგ იქნება ესეთ აი ესენი ამას ამოაგდებს და უნდა მივცეთ აი ამას. ეს ჩაირთვება და ჩვენ უნდა ჩავართოთ აი ეს. აი ეს უნდა ჩავართოთ ჩვენ. ამას მივცემთ. გადავალთ აქ და აი აქ გამოჩნდება ჩვენი ხმა. აი ახლავე განახებთ თუ გაინტერესებთ. თანდათან ჩემი ხმა დადაბლდება. აი მერე რომ არ თქვათ არ მუშაობსო. მე ახლა ბოლომდე ავუწიე. ჩვენ შემდეგ მისცემთ OK-ს და ჩაირთვება თქვენი ხმა. ან აი აქ თუ გაინტერესებთ ეს დააყენეთ ეს დააყენეთ აი ამაზე და აქედან აუწიეთ ხმას და აქედანაც ჩაირთვება, მაგრამ თუ აქედან ვერ ჩართეთ, მაშინ მიეცით settings, შედით ამაში, ამას მიეცით, გადადით ლივში და აუწიეთ ან დაუწიეთ ხმა თუ მოგინდებათ. ჩვენი ვიდეო სულ ეს იყო. ძალიან გთხოვთ გამოიწერეთ არხი, დაასაბსკრაიბეთ, დაალაიქეთ ვიდეო. კარგად.